გერმანიაში იმყოფება საქართველოს მთავრობის თავმჯდომარე, რომელიც სახელისუფლებო გუნდის წევრებთან ერთად საქართველოს ნაკრების მეორე მატჩს შემატკივრებს. ირაკლი კობახიძემ კომენტარი გააკეთა ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს ნაკრების შეხვედრებთან დაკავშირებით, ასევე გამოეხმაურა საქართველოს პრეზიდენტის გადაწყვეტილებას, რომელიც სალომე ზურაბიშვილმა პრემიერისა და პარლამენტის თავმჯდომარის მიერ ჯილდოზე წარდგენილი პირების სიასთან დაკავშირებით მიიღო. ძალიან სამწუხაროა, რომ სალომე ზურაბიშვილმა აქაც სცადა კონკრეტულ სივრცეში გარკვეული განხეთქილების შეტანა, რაც მას არ გამოუვა. ბუნებრივია, ვიდრე ჩვენ გავაგზავნიდით შესაბამის სიას, გავერეთ კონსულტაციები ფეხბურთის ფედერაციასთან, ნაკრებთან, იმისათვის, რომ რაიმე უკმაყოფილება არ გამოეწვია იმ სიას, რომელიც გაიგზავნებოდა. ასეთ დროს სალომე ზურაბიშვილმა გადაწყვიტა ამ სიიდან კონკრეტული გვარების ამოღება, მათ შორის არიან ისეთი ადამიანები, რომელსაც აქვთ განსაკუთრებული დამსახურება ქართული ფეხბურთის წინაშე. როდესაც ალექსანდრე იაშვილს ამიღებ ღირსების ორდენი დასაჯილდოებელი პირების სიიდან, ეს ნიშნავს იმას, რომ ქართული ფეხბურთის არაფერი გაგეგება.